Moga salnobit qola chemo megobrebo video lessonze me var mishom. Dadgas me vasrulob chemi ert-ert subscriberis tkhovnas da gastavlit tu rogor unda davregistrirdet egrezodebul Kiwi Wallet-ze, anu Kiwi Sapule-ze. Tundats Kiwi Cashlog-ze ara aks mishloba romelenaze daudzakhet megobrebo, es aris rusuli service centri, es aris online banking-i, saidanat tken shegiliat gamoiqenot asvetkat pulis gadaritsqvis servisi. Gavkhnat Google-i chavtserot Kiwi Wallet-i da gadavidet pirlive saitze, asvetkat. Ამის შემდგომ ჩემო მეგობრებო გაიხსნება ესეთი რუსული საიტი, სადაც უნდა დავაჭიროთ სასდაც კაშილიოგ. ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი, ანუ უბრალოდ გამოვიყენოთ Facebook-ი, VK.com-ი ან Google Plus-ი, ანუ ჩვენი Google Mail-ი. დავაჭიროთ ასე თქვა, ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ Gmail-ს, იმისათვის რომ შევქნათ ჩვენი აკაუნტი. დავაჭიროთ შემდგომ ჩვენს აკაუნტს მეგობრებო, რომ მივცეთ ლიცენზირებული უფლება და დავაჭიროთ Allow. ამის შემდგომ როგორც ხედავთ ავტომატურად შეიქმნება ჩემი ასე თქვა Kiwi Sapule მეგობრებო, აქ უნდა მიუთითოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი. პირველ რიგში უნდა შევცვალოთ ქვეყანა, რა თქმა უნდა მეგობრებო, გამოდინარ იქნება რომ რუსეთის ასე თქვა ნომრი ჩვენ მოგვიწევს +7 კოდზე, ასე თქვა ნომრის მიცემა, რაც ჩვენ რისი უფლება ჩვენ არ გაგვაჩნია. გადავიდეთ ასე თქვა გრუზიაზე, საქართველოზე. ამის შემდგომ კი უბრალოდ უნდა დავაჭიროთ პროდალჟეთი. შემდგომ უნდა ჩავწეროთ ჩემო მეგობრებო პაროლი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ აქ ასე თქვა დავიმახსოვროთ. შემდგომ გაიმეორეთ ეს პაროლი. დაეთანხმეთ სალიცენზიო მოთხოვნებს. და ამის შემდგომ თქვენს ტელეფონზე მოგივათ მეგობრებო კოდი, რომლის შეყვანაც მოგიწევთ ასე თქვა აი აქ გრაფაში, რომელიც არის სარიელი, ეხლა ვე შევიყვან მეგობრებო, მას გავხსნი SMS და ამის შემდგომ დავაჭიროთ პატვერდით, ანუ დამოწმება. როგორც ხედავთ, რაღაცა წავიდა არასწორად, მოდით ვსადოთ პაროლის შეცვლა მეგობრებო. ესეც ასე პაროლი შევცვალეთ და შევესწრებით ახლა რომ ხელახლა მოვახდინოთ რეგისტრაცია და როგორც ხედავთ მოხდა რეგისტრაცია. ეს გამოიწვია იმან ჩემო მეგობრებო რომ პაროლი იყო საკმაოდ სუსტი. ამის შემდგომ უნდა დავაჭიროთ saves და უბრალოდ შევინახოთ ასე თქვა Kiwi Sapule ჩვენს ბრაუზერში. ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია მეგობრებო გამოვიყენოთ Kiwi Sapule ჩვენთვის სასურველი მიზნებისათვის. ჩავრიცხოთ მასე ფული და ასე შემდგომ. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რას თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში, არ მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.